ეს დავბრუნდი car parking-ის ეპიზოდი. დიახ, დიახ. როგორც იქნა დაიდო ახალი ვიდეო. ეს არის car parking-ის მე რამდენი ეპიზოდი შემახსენეთ? მერვე. დიახ, მერვე. ეს ვიდეო ავიყვანოთ და გთხოვთ რადგან ძლივს დავაბრუნეთ car parking-ის ეპიზოდები, ავიყვანოთ გემოდარებით 100 ლაიქზე. და გამომიწერეთ გთხოვთ. მეგობრებო, თურქეთში ვიყავი გადაფენილი, იქ ცუდად რო გავხდი მე ავარიის მერე ჩამოვედი ეხლა ისევ ჩვენს ქვეყანაში და ჩამოსვლისას ახალი მანქანა შევიძინე იყიდებოდა და წავედი რა ეხლა მანქანაში უნდა ჩავსდე და წავიდეთ რაღაცები არ დამithვალიერებია რამდენი ხანი არ ყოფილვარ აქ. იმიტომ რომ ზომი ვარ მანქანასთან და გებრუნდებით ვერაგე. აი ეს მეგობრებო, ესეთი მანქანაა. მომეწონა სიმართლე გითხრათ და ამიტომ ვიყიდე რა, ფორდი არა. ეხლა კი ჩავჯდეთ მანქანაში, არ გამიტესტია არც მე. მითხრეს კარგი მანქანაო და შევიძინე. წავიდეთ ეხლა ჩვენ. წავიდეთ. დავათვალიერებ ქუჩებს რამდენი ხანია ყოფილვარ და ხო ერთი აზრი მაქვს თავში მოფიქრებული მეგობრებო. მინდა რომ შევქმნა ბანდა, სადაც ჩვენი ბიჭები დავალებებს შეასრულებენ, ზოგი დაცვა იქნება და რაღაცები. და ჭირდება დაცვა, ვინც დავალებებს შეასრულებს, ბოსი მე ვიქნები, შემდეგ შეიცვლება და ასე და რაღაცები. ფულ ხელფასიც იქნება, თუ კარგად შეასრულებ დავალებას, მით უფრო კარგი, იმიტომ რომ კარგი ხელფასი გექნება და ეხლა წავიდეთ დავათვალიეროთ ქალაქი, რამდენი ხანი არ დავითვალიერებია. წავიდეთ პირველ პარკში უნდა წავიდე, რამდენი ხანი არ ყოფილვარ. დაჟე გზაც დამავიწყდა. წავიდეთ აქედან. ასე არ იყო, არ წავედ, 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 წავედ. რა თქმა უნდა, ეს კარგი მანქანაა. მაგრამ ის არ დამავიწყდება, როგორც ცუდად მოვხდი მეგობრებო ავარიაში. და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, ეს ვიდეო ავიყვანოთ გთხოვთ 100 ლაიქზე და ავიდეთ 100 გამომწერზე გთხოვთ. ეხლა კი წავიდეთ პარკში. ცუდად დიდი ხანია არ ყოფილვარ. წავედით, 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 წავედით. წავედით. ამ ადგილას ვერ მინდოდა გადაფრენა. აქ გავაჩეროთ, ახლა ასე წავიდეთ. ასე ავიდეთ, ახლა ერთი იდეა მომაფიქრდა. ზადნი ხოდში ჩავაგდოთ. წავიდეთ. დავატრიალებ. აი მეგობრებო, როგორი ლამაზი მანქანაა. მანქანას ნელ-ნელა მოვხოდავთ, გავყიდით და ახალ მაგარ მანქანას ვიყიდით ისევ, რა თქმა უნდა და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ მინდა შევქმნათ ბანდა ჯგუფი, ან დამიკავშირდით ვისაც გინდათ, მომწერეთ და დაგამატებთ და ერთად ვიქნებით რა და მაგარ რაღაცებს მოვხოდავთ, ბაზებს მოვხოდავ და ერთი ბაზის ყიდვას ვაპირებ, ძალიან მომეწონა, უბრალოდ ფული არ მყოფნის. ეხლა კი წავიდეთ და მაგ ბაზას განახებთ. აი აი აქედან უნდა ჩავიდე, რამდენი ხანი არ ჩამისვლია აქედან. წავედი აქედან, რამდენი ხანია ჩავსული. დავგორდები. ოპა პა კიდე აღარ გავუსვით. ახ ვახ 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 ვახ. აქედან კაი ხანი არ ჩავალ, რამ ჩამომასლია. უტუტუ. უტუტუტუტუტუ უტუტუტუ. ეხა გას არ ვადგამ, არ მინდა რომ რამე მოვიდეს აქ. თორე გატესვას მინდა აეროპორტში, ხო იცით? ეხლა თვითმფრინავმა ჩამოგვივარდეს აი იქა გამოვშტერდე. და გვეჯახება გაგვჭვივავს. აი ახლა ასე უნდა წავიდეთ რა. წავიდეთ, წავიდეთ. აქედან შეგვიძლია ისე წავიდეთ? არ ვიცი. მგონი აქეთ უნდა არა აქეთ. ასე რომ გადაუხვევთ მეგობრებო. აი აქ შესასვლელში. აი ამას მოკიდიო 500 000. ხო და ფული ძალიან მაკლია რომ ეს დავითრიო რა. თორე ძალიან კაი ადგილია. სიმართლე გითხრათ, ძალიან მომწონს ეს ადგილი. თან დიდია და კიდე ფულს რო აგროვებთ და კიდე ბევრ კიდე სხვადასხვა სახლებს შევიძენთ და ბაზებსაც. და კიდე მითხრა ერთი ადგილიც კიდე მოყვებაო და ჩავიდეთ იმ ადგილასაც გაჩვენებთ. წავიდეთ იმ ადგილას. წავიდეთ. აი აგეთ ეს ადგილი მოყვება. 500 000-ში. ესეც კარგი ადგილია, ამ ადგილას ვერ დაეტევა, ამ ადგილას ვაფშე კიდე აქაც ხალხი შევიკრიბებით და რაღაცა. აქ ისე რომ შევიკრიბოთ რა და იმ ადგილას რაღაც საქმეებზე და რაღაც. ხო და ეხლა კი წავიდე იმ ადგილას. ანუ არ ჯერ არ ვიცი რა გავაკეთო, იმიტომ რომ ამდენი ხანი არ ჩამოვსულო არ და წავალ ბურგერს შევჭამ ვაფშე, ამდენი ხანი არ შემიჭამია ბურგერიც. რას ასიგნალებ ბიჭო? აქ შევიდე რა აქ ასე დავაყენე. შევაქრო, დავკეტო და გადმოვიდე. უკაცრავად გამარჯობა. გამარჯობა გენაცვალ. აი ერთი ცალი ჩიზბურგერი მინდა. ეხლავე მოგართმევთ. კარგი. ეხლა მე წავალ აქ დავჯდები და ალბათ მომართმევენ. ჩვენი ვიდეო მეგობრებო დასასრულსაც მიუახლოვდა. დაგემშვიდობებით, ეს ვიდეო დალაიქეთ, არხიც გამოიწერეთ, ეს ვიდეო ავიყვანოთ 100 ლაიქზე დავდეთ 100 გამომწერზე. ეხლა გემშვიდობებით. ბა-ბაი.